Ratom Daibare Zaza Sopromadze Prokuraturashi Trametsatiani Daketqvis Shemdeg Nino Burjanadzis Tanagundeli Daketqvis Detalebze Saobrobs da Imizezebs Khsnis Ris Gamots Mozroba Demokratiuli Sakartvelostvis Tsevs Mteli Dghis Ganmavlobashi Kitkhavdnen Tsnobili Khteba Rom Prokuraturis Tsaromadgelebs 8 Tslis Tsinandeli Sakme Ainteresebdat უკავშირებს თუ არა სოფრომაძე დაკითხვას პოლიტიკურ საქმიანობას. პირველ სატელევიზიო კომენტარს ახლა ის ჩვენს ეთერში გააკეთებს. ჩვენი კორესპონდენტი თამუნა ილურიძეს ვრთავთ ახლა დემოკრატიული მოძრაობის ოფისიდან. პირდაპირ ეთერში მის გვერდით ზაზა სოფრომაძეც იმყოფება. თამუნა, გისმენთ. Тамта Заза Сопромадзе გათავისუფლების შემდეგ უკვე შეხვდა მის თანაპარტიელებს, ამჟამად ის პარტიის ოფისში იმყოფება და პირდაპირ ეთერში მოგვიყვება იმის შესახებ, თუ რა საკითხზე მიმდინარეობდა დაკითხვა მთავარ პროკურატურაში გუშინ. ბატონ ზაზა, თქვენ 18 საათის განმავლობაში იყავით პროკურატურაში, მოწმის სტატუსით დაკითხეს, უფრო კონკრეტულად რა კითხვები ჰქონდათ სამართალდამცავებს? Ვიტყვით პატარა კორექტურაში, ვიტყვით განთავისუფლებას უნდა ვარქვით ამას, იმიტომ რომ როგორც აღმოჩნდა, ეს ხალხთაც სწორედ მოწმის სტატუსით დაკითხვა, ჩვენების მიცემა უფრო სწორად მომიცემა მოწმის სტატუსით და საკითხი ეხებოდა იმ პერიოდს, ანუ 2004-2006 წლების პერიოდს, როდესაც მე ვიყავი სოციალური დაზღვევის ერთიანი სახელმწიფო ფონდის ხელმძღვანელი. აი ამ პერიოდში განხორციელებული საქმიანობასთან დაკავშირებით იყო გარკვეული ტიპის შეკითხვები. შეგიძლიათ თქვათ, რა ტიპი შეკითხვები ქონდათ და რა სახებოდა? სხვადასხვა საკითხებს ეხებოდა ეს შეკითხვები. მიუხედავად იმისა, რომ ამ შეკითხვებზე დიდი ხანია თითქმის ყველა მაკონტროლებელ ორგანოებში მეც ჩემს ბევრ თანამშრომელს პასუხი გაცემული აქვს, როგორც ჩანს, მაინც ჩათვალეს საჭირო, დადგა საჭიროება იმისა, ესე ჩათვალეს საჭირო სამართალდამცავი პროკურატურამ კერძოდ, რომ კიდევ ერთხელ მიიღო გარკვეული ტიპის სახსნა განმარტებები და მე ვფიქრობ, რომ სრულიად ამოწურია მათი ინტერესი. ბატონ ზაზა, თქვენს ინტერესებს თავიდან იცავდა ადვოკატი გელა ნიკოლაიშვილი, თქვენ უარი თქვით მის დაცვაზე გუშინ? არა, ეს ასე არ ყოფილა, მინდა გითხრათ, რომ არასწორად გავიდა ეს კომენტარი, მე შემდეგ ნახე ეს ყველაფერი. საქმე იმაშია, რომ თავიდან ესწრებოდა დილის საათებში, როდესაც გაირკვა თუ ვისთვის მიბარებდნენ, თუმცა ეს დაბარებაც პირობით იქნება, რადგანაც არ არის სასიამოვნო დამთანხმებით, ალბათ როდესაც დილის 4 საათზე 10 ადამიანი, 10 პოლიციელი შემოვა სავსე და შვილების თვალწინ, ოჯახის თვალწინ მიყავხართ გაურკვეველი მიმართულებით. თავიდან არც უთქვა სად მივდივით, ეს მხოლოდ შემდეგ გაირკვა, როდესაც თავ პროკურატურაში მივედით. ამიტომ დილიდანვე, როდესაც დაისვა შემდეგ საკითხი გაირკვა პროფესორად რა შეკითხვებზე უნდა გამეცა პასუხი, მე ჩავთვალე, რომ ადვოკატი საჭირო არ იყო, იმდენად პროფესიული ტიპის შეკითხვები იყო, თუმცა იქვე დავიტოვე და ავიღე იმის პირობა, რომ როდესაც საჭირო იქნებოდა, მე მომეცემოდა დაუყოვნებლივ ადვოკატის დახმარების საშუალება. თქვენ თანაპარტიელები მომხდარ საფასებენ პოლიტიკურ ზეწოლად, გუშინ საგანგებო პრესკონფერენცია ჩატარდა ამ ოფისში, თავად როგორ შეაფასებთ, უკავშირდება თუ არა წინასაარჩევნო პერიოდს? Ну, ბუნებრივია, ეს გარკვეული წელი ჯერ არის ძრავს, იმიტომ რომ როგორც გითხარი, ძალიან ბევრჯერ გვაქვს ამ შეკითხვებზე პასუხები გაცემული და ძალიან დიდი ხანია თან. აქვე მინდა ის ის ვთქვა, რომ გელა ნიკოლაიშვილის მოსვლამაც რაღაც მე ვფიქრობ, რომ გარკვეული პოზიტიური როლი ითამაშა. და აქვე მინდა ისიც აღნიშნო, რომ საკმაოდ კორექტული იყო საუბარი თვითონ პროკურატურაში. მე ხომ მართლაც ვერ ვიტყვი იმას, რომ რაიმე თქვათ დაძალების ან დაშანტაჟების ცდილობას ჰქონდა ადგილი. რაც საჭირო იყო, რაც აინტერესებდა, ყველაფერზე გაიცა პასუხი. მადლობა. თამთა შეგახსენებთ, რომ ბატონ ზაზა სოფრომაძე გუშინ საღამოს 10 საათისთვის გათავისუფლეს მთავარი პროკურატურიდან, სადაც მას მოწმის სტატუსით კითხავდნენ საპენსიო ფონდის ყოფილი ხელმძღვანელი და ამჟამად დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი, აპირებს, რომ პოლიტიკური საქმიანობა გააგრძელოს პარტიაში. ეს ყო პირდაპირი ჩართვა მოძრაობა დემოკრატიული საქართველოსთვის ოფისიდან. ჩვენი კორესპონდენტი თამუნა ილურიძე ზაზა სოფრომაძესთან ერთად საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ზაზა სოფრომაძეს პროკურატურაში 18 საათის განმავლობაში ეკითხავდნენ სამართალდამცავები სოციალური დაზღვევის ფონდში მისი ხელმძღვანელობის პერიოდით დაინტერესდნენ. საუბარია 2004-2006 წლებში გაცემულ დასკვნებზე. სოფრომაძის განცხადებამდე დაკითხვის დეტალები დღემდე არ იცოდა ადვოკატმა გელა ნიკოლაიშვილმა. მისი თქმით, მოძრაობა დემოკრატიული საქართველოსთვის წევრი პროკურატურიდან დღის მეორე ნახევარში ცოლს თავად დაუკავშირდა და უთხრა, რომ ადვოკატის მომსახურება აღარ სჭირდებოდა. ძველი საქმის გახსენების ფონზე სოფრომაძის თანაგუნდელებს კითხვები მაინც უჩნდებათ. ბურჯანაძის პარტიის წევრები 18 საათიან დაკითხვას სოფრომაძის პოლიტიკურ საქმიანობას უკავშირებენ.
ის რა შეკითხებსაც უსვამდნენ მას კავშირი მის პოლიტიკურ მოღვაწეობასთან არ ქონდა, თუმცა ჩვენ მაინც ვთვლით, რომ ეს იყო პოლიტიკური აქტი, ვინაიდან ზაზა არის ერთ-ერთი ლიდერი ჩვენი პარტიისა, ამიტომ ის საქმიანობა, დღევანდელი საქმიანობა დაკავშირებულია პოლიტიკურ პარტიასთან. წუხელ დაახლოებით 10 საათი იქნებოდა, ალბათ 10 საათი ხდებოდა, როდესაც მე მან ამერიკა და მითხეს, რომ აი ახლა ხან გამათავისუფლეს და დეტალებზე ჩვენ არ გვისაუბრია, შევთანხმდით, რომ შევხვდებოდით და მე ვისაუბრებით, მაგრამ ნუ რა ლოგიკურად შეგვიძლია დავასკვნათ, რომ რადგანაც ის მაინც გამოუშვეს გუშინ, მისთვის ბრალი არ წაუყენებიათ, ესე იგი ის მართლაც მოწმის სტატუსით იკითხებოდა. საბანკო ანგარიშს კარდაკარის კიდევ ერთ მონაწილეს უყადაღებენ. ტარიელ თევზაძეს პროკრედიტ ბანკში გახსნელი ანგარიში გაყინული დახვდა. ბანკის ოზურგეთის ოფისში დაზარალებულს განუმარტეს, რომ ანგარიშზე დარიცხულ თანხას ყადაღა საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ დაადეს. თევზაძე ამომრჩეველთა სიების დაზუსტების პროგრამა კარდაკარის მონაწილეა. პროკრედიტის ბანკის ბუღალტერმა ჩემი პირადი მოწმობის საფუძველზე ამოიღო მონაცემები და მითხრა, რომ ეს ანგარიშები დაყადაღებული არის თბილისის საქალაქო სასამართლოს მიერ. ამიტომ ვერ მივიღე კუთვნილი ხელფასი. დღის განმავლობაში ველოდებით, რომ მივიღოთ კიდევ უფრო ოპერატიული ინფორმაცია. ფიქრობ, რომ ალბათ ჩვენთანაც იქნება ეს საერთოდ მთელი საქართველოს მასშტაბით მიმდინარეობს, ალბათ ხელისუფლების მხრიდან აი ეს აქცია. ორშაბათიდან კი ქართული ოცნების ლანჩხუთის შტაბის წევრები საქართველოს ბანკის ადგილობრივ ოფისთან მჯდომარე აქციას იწყებენ. 83 ადამიანს პირად საბანკო ანგარიშზე 999,999,000 ლარიანი ჯარიმა ეკისრებათ. დღეს დილით დაზარალებულებმა ბანკიდან წერილები მიიღეს, სადაც მათ შეატყობინეს, რომ ანგარიშებზე ყადაღა არ დევს. ბანკომატებში გადამოწმების შემდეგ კი აღმოჩნდა, რომ ბანკის მიმართ ჯარიმები ძალაში მაინც რჩება. ქართული ოცნების ლანჩხუთის შტაბის წევრებმა არ იციან, ვინან რის საფუძველზე დააკისრა მილიარდამდე ჯარიმა. ცნობილია მხოლოდ ის, რომ დაჯარიმებულები ამომრჩეველთა სიების დაზუსტების ალტერნატიულ პროგრამა კარდაკარში იყვნენ ჩართულები. ამ თემაზე ცოტა ხნის წინ საქართველოს ბანკის წარმომადგენელმა ზეპირი განცხადება გააკეთა. მისი განმარტებით კარდაკარის მონაწილეების ანგარიშებს არ წყადაღადებს და მათ არანაირი ჯარიმაც არ ეკისრებათ. მისი განმარტებით ეკრანზე 999,999,000 ლარის ოდენობის დავალიანების გამოტანა უბრალოდ ტექნიკური ხარვეზია. გუშინ ვიყავ საქართველოს ბანკში, შევიტანე განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ჯარიმა მქონდა 10 მილიარდამდე, ლარიაკი 10 მილიარდს. ვითხოვდი გარკვევას, რაში იყო საქმე, რატომ მქონდა დაყადაღებული და რატომ მქონდა ეს ჯარიმები. მომივიდა წერილი, რომ რაიმე სახის, თქვენს ანგარიშზე რაიმე სახის ყადაღა არ ფიქსირდება. კი ბატონო, ყადაღა არ ფიქსირდება. შევამოწმე ახლა ამ წუთში ბანკომატზე ისე ლარიაკი 10 მილიარდს. რა დავაშავე, გაგვარკვიონ, რაშია საქმე, რა ხდება? დღეს მდგომარეობით არის ერთი ცვლილება, რომ მივიღეთ ჩვენ წერილობითი პასუხი, რომელიც ხელს აწერს სერვის ცენტრის ხელმძღვანელი ბალანჩივაძე და რომელიც წერს, რომ დღეს მდგომარეობით თქვენს ანგარიშზე რაიმე ყადაღა არ აღირიცხება. საქართველოს ბანკიდან მივიღეთ, მივმართეთ ჩვენ წერილის, მოვითხოვეთ პასუხი და ოფიციალური პასუხიც მივიღე. ისინი წერენ, რომ მე ყადაღა არ მადებს. დღეს მოვედი, რათა გამეგონდა კიდე ერთხელ გამეშინჯა, მადებდა თუ არა ყადაღა. დღევანდელი ქვითარით ისევ მადებს, ისევ ვერ კითხულობ იმდენი ციფრია მინუსში. ქართულ ბანკი მომავალ კვირას სასამართლოს მიმართავს. ნოდარ ჯავახიშვილი სისხლის სამართლის საქმის აღძვრასა და იმ ხელშეკრულების გაუქმებას მოითხოვს, რომლითაც დროებით მან მართალმა ვლადიმერ უგულავამ 4 ბიზნეს ჯგუფზე $50 მილიონი სესხის გაცემის ვალდებულება აიღო. 31 ივლისამდე გასაცემის საკრედიტო თანხა ბანკს არ გააჩნია, რის გამოც ქართულ გაკოტრების საფრთხის ქვეშა. ჯავახიშვილი ამბობს, რომ სასესხო ხელშეკრულებები პროცედურების დარღვევით გაფორმდა, მიზანი კი სისტემის გაკოტრება და ლიკვიდაცია იყო. უგულავას მიერ აღებული ვალდებულებების არ შესრულების გამო ქართულში შესაძლოა მალე ეროვნული ბანკის ადმინისტრაციაც შევიდეს. ამ დრომდე კონფიდენციალური რჩება ის 4 ბიზნეს ჯგუფი, ვისთანაც დროებით მენეჯმენტმა სასესხო ხელშეკრულებები გააფორმა. სახელმწიფოს მიერ დროებით დანიშნულ ვლადიმერ უგულავას იძულებითი ორკვირიანი მართველობა ხუთშაბათს დასრულდა, თუმცა ბანკიდან წასვლამდე უგულავამ სოლიდურ სასესხო ხელშეკრულებებზე ხელმოწერა და პრემიების გამოწერა მოასწრო.
მოსვლისთვის მათ ესეთი სტრატეგია ჰქონდათ. Unda sheeknat am danashaulebrevi gadatsvetilebistvis resursebi shesabamisi amistvis unda kide erti danashauli chaedinat anu unda gaeqidat jer bankis momgebiani aktivebi sva bankebistvis gadaeqidat rasakvirvelia diskontit da seriozuli zararit bankistvis sheknidne resurs da am resursit daafinansebdnen ayam 50 miliards da banks gaqtidnen aralikvidurs da argvevinebdnen qvela normativs მაგრამ ეს ორივე ვერ მოასწრეს. ჩვენ შევეცდებით აღვზრდოთ სისხლის სამართლის საქმეებს, თუ კი ამას რამე შედეგი შეიძლება დღევანდელ საქართველოში მოყვეს. კახი კალაძემ ზადარის პროკურატურას 6 მილიონი ლარის ხარჯთა აღრიცხვა წარუდგინოს. ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი აპირებს, რომ საკუთარი ანგარიშების შესახებ ინფორმაცია გამჭვირვალე გახადოს და სამართალდამცავებს დეტალურად აუხსნას, სად და რაში დაიხარჯა თანხა. საქართველოს ყველა ბანკში კალაძის საბანკო ანგარიშების დაყადაღება ადვოკატებმა სააპელაციო სასამართლოში უკვე გაასაჩივრეს. კალაძისთვის ამ დრომდე გაუგებარია, რატომ უწოდებს პროკურატურა პირად ანგარიშზე დარიცხულ თანხასა და მის ბრუნვას უკანონოს. შეგახსენებთ, რომ პროკურატურის მიმართვის შემდეგ საქალაქო სამართლომ კალაძეს ბანკში პირადი ანგარიშები გაუყინა. მოტივად კი უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციის მცდელობა დაასახელა. ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ფაქტს პოლიტიკურ დევნად აფასებს. ჩვენ მზათა ვართ ყველაფრისთვის, ყველაფერი ვაჩვენოთ, თუ საწავით და ეს რატო აქვთ მაინდამაინც 1.6 მილიონ ლარზე შემოგვედავებიან ფაქტურად ამ თანხაზე, შეიძლება 5 მილიონია, შეიძლება 6 მილიონი, ხო? ჩვენ ყველაფრისთვის მზათა ვართ ვაჩვენოთ, ყველასთვის გავუხადოთ, გამჭირვალეს ყველაფერი. კახი კალაძეს უკრაინელმა კოლეგამ და უახლოესმა მეგობარმა მიბაძა ანდრეი შევჩენკო ფეხბურთიდან პოლიტიკაში მიდის. გადაწყვეტილებით შოკირებულები იქნებით, რადგან ჩემი მომავალი ფეხბურთთან დაკავშირებული აღარ იქნება. ასე გააცნო სპორტსმენმა ჟურნალისტებს მომავალი გეგმა. თუმცა ბრიფინგზე შევჩენკოს არ დაუკონკრეტებია, რომელ პარტიაში აპირებს გაწევრიანებას. მედიასთან შეხვედრის დროს ერთ-ერთმა ჟურნალისტმა ცნობილ უკრაინელ ფეხბურთელს კახი კალაძეზეს კითხა და ის პრობლემები შეახსენა, რომლებიც ქართული ოცნების ერთ-ერთ ლიდერს საქართველოში დაბრუნებისა და პოლიტიკაში ჩარ თვის შემდეგ შეუქმნეს. იმედი მაქვს ასეთი რამ მე არმელის. ასეთი იყო შევჩენკოს პასუხი. უკრაინელი სპორტსმენი ხვალ კიდევ ერთ პრეს კონფერენციას გამართავს და საკუთარ პოლიტიკურ გეგმებს გაახმაურებს. ჩემი გადაწყვეტილებით ალბათ შოკირებულები იქნებით. ჩემი მომავალი აღარ იქნება ფეხბურთთან დაკავშირებული. ხვალ ამის შესახებ მოგაწვდით ინფორმაციას. პირდაპირ მოგახსენებთ, რომ ეს პოლიტიკასთან იქნება დაკავშირებული. ამიტომ თქვენი მხარდაჭერის იმედიც მაქვს. კახი კალაძეს პოლიტიკაში წასვლისთვის ანგარიშები დაუყადაღეს. იმედს ვიქონიებ, რომ ჩემს შემთხვევაში ასეთი რამ არ მოხდება. დილიდან სვანეთში კვირიკობას აღნიშნავენ დღესასწაულის აღნიშვნას ბიძინა ივანიშვილით შეუერთდა დღეს ქართული ოცნების ლიდერი სოფალ კალაშიავიდა და მოსახლეობა შეხვდა. ივანიშვილმა წმინდა კვირიკესა და ივლიტას სახელობის ეკლესიაც მოილოცა. თორნიკე კვარანჩხელაძე იმყოფება უკვე მეორე დღეა სვანეთში და ისახლა პირდაპირ ეთერში ტელეფონით ჩაგვართვება. თორნიკე, რა ხდება ამ დროისთვის სვანეთში, დატოვა თუ არა ივანიშვილმა უკვე სოფელი კალა? ბიძინა ივანიშვილმა სოფელი კალა უკვე დატოვა, იგი დილიდან უკვე კვირიკობის დღესასწაულს დაესწრო და ამოვიდა წმინდა, ავიდა წმინდა კვირიკესა და ივლიტას სახელობის ეკლესიაში. კოალიციის მხარ ლიდერმა ეკლესია მოილოცა, სანთელიანთო და იქ შეკრებილ მხარდამჭერებს შეხვდა და გაესაუბრა. მოხდა ერთი საინტერესო ფაქტი, იქვე შეკრებილი იყვნენ ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები, წითელი მაისურები და კეპების. ბიძინა ივანიშვილი მათაც გაესაუბრა და მიესალმა. მანამდე კოალიციის ლიდერი იმყოფებოდა სოფელ იფარში, სადაც კოალიციის ლიდერმა წმინდა გიორგის ეკლესია მოილოცა. მას უძველესი ბაჯაღლოს თასით უხუცესებმა ღვინო მიართვეს. ასევე სოფლის უხუცესებთან შედგა საუბარი. ბიძინა ივანიშვილმა ისაუბრა კონკრეტულ პრობლემებზე, რომელიც ძირითადად სვანეთის მოსახლეობას აწუხებს და მის გადაჭრის გზებზეც გაამახვილა ყურადღება. სოფელ იფარში შესრულდა უძველესი სვანური სიმღერები და ამის შემდეგ უკვე ბიძინა ივანიშვილი გაემგზავრა კვირიკეში. რომელსაც უკვე მოგახსენეთ, შეგახსენებთ, რომ ბიძინა ივანიშვილის შეხვედრები სვანეთში უკვე მეორე დღეა გრძელდება და დღეს კვირიკობის დღესასწაულზე დასრულდა. ბიძინა ივანიშვილმა უკვე სვანეთი დატოვა.
Is Gotornik Goranchalze Romalit Swaneti Damper Dabaretashi telephone it's our problem. Signashi Cartuliots Nobisaris Vadazi Adregata with Suplebasitro and Imote with from Ilya Sulia Shulio Jackis Erta Dirty Marchinalia, Adokat Matsotachnisin Sasamartlos Mimartatum Samosa Martlem, Ertikorit Adregata with Suplebazaxnagan Martavis Garesha Uaritqua, Ilya Sulia Shulis Mama Oridris in Nervio Lobisniadagze impacted Garda Itola Tumza, Ukedurese Gajer Robis Gamo, Mitsoleboris Dakarzal with Harjabi Mesople Bounda Gairon, Shagasanet from Sulia Shulis Samikuris in დააგავეს. Ქართული ოცნების წევრი და პროგრამა გარდაგარის მონაწილეს დაუდგენელი პირები დაესხნენ თავს და ქართული ოცნების მაისურის დარების გამო ფიზიკურად გაუსწორდნენ. Ამ ინციდენტის შემდეგ თავდამსხმელების ნაცვლად თავად დაზარალებული დააგავეს და ბრალად საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევა წაუყენეს. სულიაშვილს 35 დღიანი პატიმრობა აქვს მისჩელი. Gushin 27 ივლისს მიუმართეთ სასამართლოს როგორც ახლა დაღმოჩენილი გარემოება შემცირების თაობაზე, ესე იგი 35 დღიანი პატიმრობის შემცირების თაობაზე მიუმართეთ სასამართლოს, რაზედაც გვითხრეს უარი. Цема ძალადობა მუქარა და ივანიშვილის გინების მოთხოვნა ქართული ოცნების მხარდამჭერი ციხეში მასზე ზეწოლის კონკრეტულ ფაქტებს ახმაურებს. კახაბერ გოგიაშვილი საგარეჯოს იზოლატორიდან წერილს აგზავნის და მთავარ პროკურორს სახალხო დამცველსა და გიგა ბოკერიას დახმარების თხოვნით მიმართავს. პატიმარი სასჯელ აღსრულების დაწესებულების თანამშრომლებს ძალადობაში ადანაშაულებს და საკანში მისთვის შექმნილ მძიმე პირობებს ეწარს. წერილი კახეთის საინფორმაციო ცენტრმა გაავრცელა. გოგიაშვილი, რომელიც 12 ივლისს კარალეთის ინციდენტის დროს აიყვანეს, პროტესტის ნიშნად დოკა მე-11 დღეა შიმშელობს. ქართულმა ოცნებამ გოგიაშვილის საქმე უკვე გაასაჩივრა, თუმცა საჩივარს ამ დრომდე არ მოჰყოლია რეაგირება. ქართული ოცნების უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ამბობს, რომ მას შემდეგ, რაც პატიმარმა ძალადობის ფაქტები გაასაჯაროვა და წერილი დაწერა, მის მიმართ დამოკიდებულება შეიცვალა, თუმცა ბუქარა მაინც არ შეწყვეტელა. კახაბერ გოგიაშვილის საქმით უკვე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაც დაინტერესდა და ორგანიზაციამ მთავარ პროკურორსა და შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალური განცხადებით მიმართა. Მას შემდეგ, რაც ჩემი წერილი გასაჯაროვდა, ჩემს მიმართ დამოკიდებულება შეიცვალა. Კერძოდ, აღარ მაგინებენ, აღარ მირტყავენ მეძლევა დაძინების საშუალება. Თუმცა ორი წუთის ნაცვლად სარკმელს ყოველ ნახევარ საათში მიიღებენ. საპირფაროშიში გასასვლელად, როცა მიმართავ, დაახლოებით 2 საათის განმავლობაში მალოდინებენ. Ასევე მოგახსენებთ, რომ ნიკოლოზ გაბაშვილის მოთხოვნაზე შევწყვიტო შიმშილობა, როდესაც ჩემგან უარყოფით პასუხს იღებს მემუქრება. Დაწყებული გოლიდან, რასაც ქვია, გამომძიებელი, დამთავრებული მოსამართლით, თუ შემდეგ უკვე დროებითი მოთავსების იზოლატორში, ესე ვთქვათ, მეთვალყურეების თუ საერთოდ უპროცესის მხრიდან ხდება ამ ადამიანს ეს ეწოლა, წამება და ჩვენ მიმართეთ მთავარ პროკურატურას, რომ აღიძრას საქმე, ფაქტზე დაიწყოს გამომძიება, გამოვლინდნენ დამნაშავე პირები და დაისაჩვენონ ისინი კანონის სრული სიმკაცრე. ახსნა განმარტებაში, რომელიც ჩვენ მივიღეთ კახაბერ გოგიაშვილისგან, დაფიქსირებული იყო ისეთ ფაქტები, როგორც არის სიტყვერის შეურაცხყოფა, გინება, გარკვეული პირობების სანაცვლოდ საპირფარეშოში გაყვანა, ფიზიკური იძულების ფაქტები, როგორც გამოიხატებოდა მაგალითად თავზე ხელებს შემოწყობილს უნდა ეულო რამდენიმე წუთი იზოლატორის ფოიეში და ამ შემდეგ ამ ფაქტებთან დაკავშირებით ჩვენ მიმართეთ მთავარ პროკურორს და მოუთხოვეთ გამოძიების დაწყება. Gurjanis rajonis sopel Chumlaqis mosakhleoba aktsiebit imukhreba im shemtkhovashi tu adgelobrevi khelisupleba soplis mtskhovrablebs mitsashi napovmilebs ar gadasams adgelobrevebi saprotesto gamosulebs daiqeben saubaria 50 tslis tsinandel milebze romlebsats chumlaqelebma sasmali tslis sareabilitatsio samushaoebis dros miagnes mosakhleobas surs milebis aniagre arkhebis mosatsqobat gamoiqenos da amit tsqaldidobis dros sakhlebi datborvisgan daitsvas tumtsa adgelobri munitsipalitetshi amboben rom jerisav gasarkvevia vis balansi agri ხოლი მიწაში ნაპოვნი ძველი მილები. ჩვენ ძალიან გვიჭირს, არა გვაქვს სანიაღვრე არხები. როცა წვიმა მოდის, აქეთ იუსება, აქეთ უბნის ხარ, სევსება ეზოები. აი ამიტომ ვთხოვობთ ჩვენ ეს უბანი, რომ ასე რომ არ გაუქმდეს ეს ასბესტის ტრუბები, გამოგვაყენებინო სანიაღვრე არხების გასაკეთებლად. წყალი აი ისე გვივარდება ხელში, უკვე ოთახში შემივარდა წყალი. მე იძულებული გავხდით, რომ ეს ასბესტის ტრუბები დავიტანჯენით, ჩემი ქმარშვილი დაიტანჯა, რომ იმის ამოყრით. ამოყარეთ იმიტომ, რომ ის გადავჭრათ და ჩავაცხოთ შიგრო, კარანიზაცია გაკეთეს თავიდან ბოლომდე, რომ წყალი პირდაპირ წავიდეს და არა ოთახებში ეს შეგუვარდე ეზოები. ეხლა რომ წყალიდობა იყო, დაიხრჩო ხალხი. ის სახლებში შეუვარდათ ოთახებში და ეს მართლა ტრაგედია ხო არ მომხდეს და რაღაცა ისეთი ხო არ მომხდეს. შესაშფოთებელი მართლა, დაიხრჩოთ ქათმები და ისინი სახლებიდან დამოსული წყალი და გადაუარა ძე.
გაუქმდეს პარტიების შესახებ დისკრიმინაციული კანონების მუხლები 86 და 86 პრიმა მუხლები ამოთხოვნით კახა კულკავას პარტია დღეს ბათუმის იუსტიციის სახლთან მივიდა. თავისუფალი საქართველო ამით სახელმწიფო აუდიტის მიერ დაკისრებულ ჯარიმას აპროტესტებს და იმ მუხლების გაუქმებას ითხოვს, რომლებიც მოქალაქეთა პოლიტიკურ გაერთიანებებსა და შემოწირულობებს ეხება. იუსტიციის სახლთან შეკრებილებმა დღეს აქციაში ჩართვისკენ სხვა ოპოზიციურ პარტიებსაც მოუწოდეს. პარტია თავისუფალ საქართველოს აპროტესტებს მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონის იმ რედაქციას, რომელიც მოქმედებს დღეს საქართველოში კერძოდ 26 და 26 პრიმა მუხლს, ვინაიდან ამუხლებით ეკრძალებათ იურიდიულ პირებს გარკვეული სახის ფინანსური დახმარება ან შემოწირულობის გაკეთებას პარტიული საქმიანობისთვის, რაც ფაქტობრივად საშუალებას არაძლევს ჩვენს მოცემულ შემთხვევაში ჩვენს პარტიას აწარმოოს თანაბარ პირობებში საარჩევნო კამპანია. ჩვენი მიზანია დღეს რომ კონტროლის პალატას კიდევ ერთხელ მართოთ. სულ სხვა კონტროლის პალატა ვალდებულია შეისწავლოს ის დარგოები, რაც დღეს ხდება, თუნდაც ეს არის სახელმწიფო დარგოები სხვადასხვა სახის. მიშას ლაიქები ასე არქვა აქციას, რომელიც დღეს ქართული ოცნების ახალგაზრდულმა ფრთამ სახელმწიფო უნივერსიტეტთან გამართა. ახალგაზრდებმა სტუდენტებს მოუწოდეს Facebook-ზე პრეზიდენტის ოფიციალური გვერდი არ მოიწონონ. აქციის მონაწილეთა ინფორმაციით სტუდენტთა საზაფხულო დასაქმებებზე მომუშავე ახალგაზრდებს დამსაქმებელი ხელფასის მიღების ანაცვლოდ სოციალურ ქსელში სააკაშვილის გვერდის მოწონებას ავალდებულებს. საკუთარი მოთხოვნის გასამყარებლად ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წევრებმა უნივერსიტეტის წინ სპეციალური ბანერები გამოფინეს, რითაც თანატოლებს სააკაშვილის მმართველობის შედეგები შეახსენეს. სამინისტროებიდან კონკრეტულად ურეკავენ სტუდენტებს და ეუბნებიან, რომ დაალაიქონ და მხოლოდ დაალაიქების შემდეგ აქვთ უფლება, რომ აიღონ ეს 350-ლარიანი კარტა. როდესაც დაალაიქებენ მიხეილ სააკაშვილს, ანუ ეთანხმებიან მის პოლიტიკას და მოგახსენებათ, აქ არის უამრავი პლაკატები, ეს არის დახოცვა ახალგაზრდებზე, აქ არის 7 ნოემბერი, 26 მაის, ტერიტორიების დაკავება, რაც მიხეილ სააკაშვილთან ასოცირდება და მის პოლიტიკასთან და გვინდოდა, რომ ახალგაზრდებისთვის შეგვეხსენებინა თუ როდესაც დაალაიქებ მიხეილ სააკაშვილს, ანუ ეთანხმები ყოველ მის განხორციელებულ ქმედებას. ეს არის ახალი სამზე. ლეიბორისტები ითხოვენ, რომ თბილისელებს უახლოეს კურორტებზე გადაასაადგილებლად უფასო ტრანსპორტი გამოუყონ. გიორგი გუგავას განმარტებით დედაქალაქში მცხოვრებთა დიდ ნაწილს ქალაქიდან გასვლის ფინანსური საშუალება არ აქვს. ამიტომ ლეიბორისტები ხელისუფლების წევრებს ურჩევენ ლონდონის ოლიმპიადაზე გართობის სანაცვლოდ მოსახლეობაზე იზრუნონ და თბილისის ზღვის, ლისის ტბის, ბაზალეთისა და სხვა ახლომდებარე კურორტების მიმართულებით უფასო ტრანსპორტი დანიშნონ. ჩვენ კატეგორიულად მოვითხოვეთ ქალაქ თბილისის მერიისაგან გამოყოს უფასო სატრანსპორტო საშუალებები ესეთი შეჭირვებული მოსახლეობისათვის, რათა თბილისის ზღვის, ლისის ტბის, ბაზალეთის ტბის, საგურამოს, ზედაზენის და სხვა ახლომდებარე კურორტების მიმართულებით შესაძლებელი იყოს ამ ოჯახებმა ეს ოჯახები გავიდნენ და გაერიდნენ ადუღებულ თბილისს. ბათუმისა და ადლიის სანაპიროზე ცურვა ჯანმრთელობისთვის საშიში ამგანცხადებას ეკოლოგიური სამართლის ცენტრის ხელმძღვანელი ავრცელებს. ნიკოლოზ მჟავანაძის თქმით, ასოციაცია ფლორა და ფაუნამ შავი ზღვის წყლის ხარისხი შეისწავლა. კვლევის შედეგად კი დადგინდა, რომ აღებული სინჯები დასაშვებ კონცენტრაციებს ბევრად აღემატება. მიზეზი შავ ზღვაში კანალიზაციის წყლის ჩადინება. ეკოლოგიური სამართლის ცენტრის ინფორმაციით 2007 წელს ხელისუფლებამ ადლიის გამწმენდი ნაგებობის მშენებლობა დაიწყო და 120 მილიონი ევროც დახარჯა, თუმცა ნაგებობა თავის ფუნქციას მაინც ვერ ასრულებს. კანალიზაციის მთელი სისტემა ჩაედინება ბათუმში და შარშან ბათუმში სამანტყოფოების სავსე იყო ინფექციური და პარაზიტული დაავადებების მქონე ადამიანებით და დღესაც ჩვენ იგივე სურათი გვექნება. საქართველოს ხელისუფლებას მოუწოდებთ, რომ მოსახლეობა საქმის კურსში იქნა ჩაყენებული. მყინვარწვერი ალპინისტების მორიგმა ჯგუფმა დალაშქრა. მთამსვლელები 5057 მეტრის სიმაღლეზე ავიდნენ და სიმბოლური აქციაც გამართეს, რომელიც ქვეყანაში მშვიდობისა და სამართლიანობის აღდგენას მიუძღვნეს. მყინვარწვერზე ჯგუფმა საქართველოსა და ქართული ოცნების დროშა აფრიალა. ექსპედიციაში, რომელიც 7 დღის განმავლობაში გრძელდებოდა, 10-კაციანი ჯგუფი მონაწილეობდა. თუმცა მყინვარწვერზე ასვლა მხოლოდ 7-მა ალპინისტმა მოახერხა, მათ შორის ერთი სლოვენიის მოქალაქე იყო. ეს ტაძარი მთელ მსოფლიოში მართლმადებულ ეკლესიათა შორის დგას ყველაზე მაღალ ადგილას, 5000 მეტრზე. აქედან ჩვენ გვინდა მოუწოდოთ ჩვენ სამშობლოს, ჩვენ ქვეყანას, რომ
ვიდგეთ მხოლოდ სიმართლის მხარეს და არაფერი სიმართლის მხარეს გარდა. სიგარების ზღვარს მიღმა მყოფი ექვსი ოჯახი მერიისგან დახმარებას უშედეგოდ ითხოვს. სოციალურად აუცილებს უფასო სასადილოებით სარგებლობას სურთ, თუმცა მიმართვაზე უარსეუბნებიან. ისანი სამგორის გამგეობის პასუხი ასეთია: გაჭირვებულები უფასო სადილს მაშინ მიიღებენ, როდესაც რომელიმე სხვა ბენეფიციარი გარდაიცვლება. აი ჩვენი პორცია ულობა. ეს უნდა ვიკმაროთ ორი დღე, 4 ადამიანმა. ამას რომელი იკმარებს? ერთი პური 4 ადამიანმა ორი დღე უნდა იკმაროს. ეს ადამიანები თავს უმისამართო თბილისელებს უწოდებენ. ზემო ფონჭალაში ყოფილი სახმართველობის ავარიულ შენობაში 6 ოჯახი 2008 წლიდან ცხოვრობს. პრეზიდენტმა რო გამოაცხადა, ვიცო სახკარო ხალხია, შევიდეს. ფუჩაში ვათენებდი საზგურზე, რუსთაველზე პარლამენტის შენობის წინ, წვიმაში უბედურობაში. და მე რო დაიწყო, მე შემოეთაკა. და ცხოვრობთ ესე. გაჭირვებულა, როგორც გარეთაცვიფს ეს ახიწვიფს. ექვსივე ოჯახი უფასო სასადილოში იკვებება, სადაც ორ სულზე მხოლოდ ერთ უფასადილს იღებენ. მერია სადაც სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურებს არაერთხელ მიმართეს, თუმცა პირობების გაუმჯობესება და საცხოვრებლის დაკანონება დღემდე ვერ შეძლეს. დახმარებისთვის საერთოდ საცხოვრებელზე და ყველაფერზე მოკლედ ალბათ ჩვენი განცხადებები დასტადასტა ალაგია იქ გამგეობაში გინდათ, მერიაში გინდათ თუ სუყველგან, მაგრამ იქნება, იქნება, გეუბნებია, როდის იქნება, როცა მოკვდები, მაშინ იქნება ალბათ. ხო და მე აღარ მინდა, არც იქნილ მინდა და არც იმათი საჭმელი. გამგეობაში ვიყავი, ერთი ქალბატონი ლუბა იქა, სოციალურ განყოფილებაში. მე რომ მივედი უთხარი, ასე ორი ადამიანის პულოფას ვიღებ, 4 სული ვარ ოჯახში. რა ვქნათ? შემშენეს ვიხოცებით, კაცო, ფეხზე ვეღარ ვდგებით. სანამ ვინმე არ მოკვდება, ვერ ჩაქსვამთ. ისანი სამგორის გამგეობაში მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფთან შესახვედრად ვერ მოიცალა სოციალური განყოფილების წარმომადგენელმა ლუბა ნასხაიძემ. გამგეობიდან თბილისის მერიაში გადაგვამის სამართეს, მერიაში კი აცხადებენ, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით კომენტარს არ გააკეთებენ. ბოლნისის რაიონის სოფალ რაჭისობაში მოსახლეობა ხორბალს ვერ იღებს. ორი კვირაგლეხები კომბაინების დაქირავებას უშედეგოდ ცდილობენ. რაჭისობნელები ამბობენ, რომ ფერმერთა მომსახურების ცენტრში კომბაინებით მომსახურებაზე ნაკოთების ფართობის სიმცირის გამო უარსეუბნებიან. მოსახლეობა შიშობს, რომ თუ ხორბალი ორ კვირაში არ აიღეს, მოსავალი სრულად დაიკარგება. ფერმერთა მომსახურების ცენტრო მექანიზატორის ხელმძღვანელობა ადგილობრივთა ბრალდებას უარყოფს და ამბობს, რომ მოსავლის ნაწილი უკვე აღებულია, ნაწილს კი გლეხები უახლოეს დღეებში აიღებენ. ორ კვირაზე მეტია დავდივართ. ამ ადგილებში უკვე ფაქტიურად ნახევარი ხორბალი ჩავნეული არის მიწაში. კომბაინები არ შემოდიან გექტრიანში, ნახევარი გექტრიანში არ შემოდიან. რო რა ვიცი, დაკავებული არიან, რასაკეთებენ იმდეს, უკვე გლეხობას გაუფრიდა მოსავალი. აი ორ დღეში თუ არ ავიღეთ, უკვე სიომ წასულია ხელიდან. მთელი მოსავალი ჩავნეულია მიწაში. მეტი არ ვიცი, ვის მიმართოთ, როგორ მივაკითხოთ, არ ვიცი. რაც აღება დაიწყო, მის მერე დაეძებენ კომბაინს და ვერსად ვერ ვიშოვეთ კომბაინი. დადის და დღეს იქნება, ხვალ იქნება, დღეს აქამდე მოვიდა და ხვალ შეგპირდნენ და ხვალი იქნება, არ იქნება, ეგეც საკითხავია ეს. არიან მაგ რაჭისობაში ადამიანები, მე შემიძლია წამოვიდრა გაჩვენო მაგათი აღებული ფართები. არა ერთი ადამიანის, არამედ 10-ის და 15-ის, რომელსაც აქვთ ეგეთი ზუსტად წვრილი ნაკვეთები, 1000 მეტრიანები და 2000 მეტრიანები და ეს არის აბსურდი და ტყუილი, რასაც ჩვენ გეუბნებიან. თავისუფალი საქართველოს ლიდერი რეინჯერ მერაბ არევაძის მკვლელობის გამოძიებას ითხოვს. 50 წლის არევაძე 19 მაის ბორჯო ხარაგაულის პარკში მოკლული ნახეს. კახა კუკავა ამბობს, რომ მკვლელობა ხარაგაულის პოლიციის მაღალჩინოსნის ნათესავებმა ჩაიდინეს, რომლებიც პარკში უკანონოდ ნადირობდნენ. პარტიის ლიდერი ეჭვს გამოთქვამს, რომ ამ მიზეზით დამნაშავეები შესაძლოა დაუსჯელნი დარჩნენ. საქმეზე სასამართლო 9 აგვისტოს არის დანიშნული. თავისუფალი საქართველო არასამთავრობო სექტორს პროცესის მონიტორინგისკენ მოუწოდებს. არასწორო და უკანონო სასამართლო გადაწყვეტილებას შეიძლება მოყვეს და სავარაუდოდ მოყვება კიდეც საკმაოდ სერიოზული პროტესტი ხარაგაულის რაიონში და ეს შეიძლება გადაიზარდოს იქ ადგილობრივ მოსახლეობაში, გახდეს დამატებითი კონფლიქტის და ახალი ტრაგედიის მიზეზი. ამიტომ ჩვენ ვთხოვთ სამოქალაქო საზოგადოების უფლებადაცვითი ორგანიზაციების წარმომადგენლებს, ძალიან კარგი იყო რომ ისინი ახორციელებდნენ მონიტორინგს თბილისში განხორციელებული კვლევების ფაქტებზე, მაგრამ აუცილებელი არის იგივე პროცესის განხორციელება რეგიონებში.
დავით ბაქრაძე ვანის რაიონში ჩავიდა და სოფელ სალხინოს მოსახლეობა შეხვდა პარლამენტის თავმჯდომარემ ჯანდაცვის ხელმისაწვდომობაზე დაზღვევის ახალ პროგრამაზე დასაქმებასა და სოციალურ პროექტებზე ისაუბრა. ბაქრაძის განმარტებით მთავრობის პრიორიტეტი მეტი სამუშაო ადგილის შექმნა. პარლამენტის თავმჯდომარე სალხინოს მოსახლეობას დაპირდა, რომ პრობლემები, რომლებიც სოფლის ინფრასტრუქტურას უკავშირდება, მალე მოგვარდება. ძირითადი ამოცანაა მოსახლეობისგან მოსმენა იმ პრობლემების, რაც აწუხებს ხალხს. ერთისმხრივ ყველა კარგად ხედავს, თუ რამდენი რამე გაკეთდა ქვეყანაში ბოლო წლების განმავლობაში, მაგრამ მეორისმხრივ მართლაც სოფლებში ჯერ კიდევ ძალიან ბევრია გასაკეთებელი, მათ შორის კონკრეტულად ვანის რაიონში უნდა გაგრძელდეს აუცილებლად გზები, რაც ხალხს აწუხებს, უნდა გაგრძელდეს წყალი, იმიტომ რომ წყალმომარაგების დეფექტი არის ერთ-ერთი ყველაზე მკივნეული თემა. უმუშევრობა ძირითადად უმუშევრობა იმედია ყველაფერი გამოსწორდება. საქართველოში 200,000-მდე ადამიანს ცე-ჰეპატიტი აქვს. დაავადებასთან ბრძოლის დღის აღნიშვნა საგანგაშო სტატისტიკის გამოქვეყნებით დაიწყო. ზიანის შემცირების ქსელის წევრები დღეს კონფერენციაზე შეიკრიბდნენ და სახელმწიფოს მხრიდან დაავადებულთა მკურნალობის ხარჯების ანაზღაურება მოითხოვეს. ქსელის წევრები ამბობენ, რომ დაავადების მკურნალობა ძვირია, შედეგად კი საშუალო სოციალური მდგომარეობის მქონე ადამიანი მკურნალობის თანხის გადახდას ვერ ახერხებს. ქსელში ჩართულმა მედიკოსებმა ხელისუფლებას კიდევ ერთხელ შეახსენეს, რომ ცე-ჰეპატიტით ინფიცირებულებისთვის მკურნალობის კურსის არ ჩატარება მაღალი სიკვდილიანობით ხასიათდება. შეგახსენებთ, რომ დღეს 28 ივლისს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის გადაწყვეტილებით მთელი მსოფლიო ჰეპატიტთან ბრძოლის დღეს აღნიშნავს. ჩვენ შევადგინეთ მკურნალობის გეგმა, რომელიც მოიცავს 1000 პაციენტის პილოტური მკურნალობის პროგრამას და ჩვენ ვთხოვთ სახელმწიფოს, რომ მომავალი წლის ბიუჯეტში აუცილებლად გაითვალისწინოს აი ამ 1000 პაციენტის მკურნალობა. მე არ წარმოვადგენ თქვა სოციალურ დაუცველფენას, მაგრამ სამწუხაროდ არ მაქვს საშუალება იმისი, რომ დიაგნოსტიკის ესფასი, რომელიც ახლობლებს 2 თვის ხელფასი არის საშუალო ჩვენი ქვეყნის მოქალაქის, საუბარი აღარ მაქვს მკურნალობაზე, რომელიც სკრინინგ უმეტესებს ბინის ფასი არის, რომ ადამიანმა ჩაიტაროს ეს კურნალობა. ცე-ჰეპატიტთან ბრძოლის დღე აღნიშნეს გორშიც. კიდევ ერთი კონფერენცია კავშირმა ნაბიჯი მომავლისკენ მოაწყო. საუბრის თემა ისევ საგანგაშო სტატისტიკა და დაავადებულთა მკურნალობის ახალი მეთოდები იყო. შეხვედრის მონაწილეების განმარტებით მკურნალობის თანხას, ანუ 20,000 ლარ საქართველოში მოქმედი არც ერთი სადაზღვევო კომპანია არ ანაზღაურებს, რაც პრობლემას კიდევ უფრო ართულებს. სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ 28 ივლისი დასახელებულია ამ ჰეპატიტების საერთაშორისო დღედ და შესაბამისად საქართველო უერთდება დღეს ზიანის შემცირების საქართველოს ქსელის ინიციატივით იმართება საქართველოს რამდენიმე ქალაქში ეს ღონისძიება. გორში იმართება მრგვალი მაგიდა, ასევე მრგვალი მაგიდა და აქციები იმართება თბილისში, ზუგდიდში და ბათუმში ერთდროულად. ცე-ჰეპატიტთან ბრძოლის მეთოდებს მიეძღვნა ბათუმში ჩატარებული კონფერენციაც. შეხვედრა დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გაიმართა და მისმა მონაწილეებმა ახალი სტატისტიკური მონაცემები შეაფასეს. ორგანიზაცია ზიანის შემცირების ქსელის დაავადებულთა რაოდენობის შესამცირებლად და მათ სამკურნალოდ მთელი ქვეყნის მასშტაბით კამპანიას ატარებს. ამ კამპანიის მიზანი მკურნალობის მსურველთა სიის შედგენა და სახელმწიფოს მიერ საპილოტო პროგრამის შექმნა. ბავშვები, რომელთა ძალებში დაბადებული. ყველასათვის ცნობილია ის პრობლემები, რაც ბ-ჰეპატიტს, ჰეპატიტს უკავშირდება. წელს შეიძლება ითქვას, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ გარკვეული ყურადღება დაუთმო ბ-ჰეპატიტის საწინააღმდეგო პრევენციულ ღონისძიებების აღნიშვნასაც და აი ამ მიმართულებით ჩვენ სამსახურს მოგეხსენებათ, ქვეყანას აქვს ძალიან დიდი წარმატებები. პირდაპირ ეთერში უცხოეთი სიახლეებით დავბრუნდით. ტაჯიკეთში ვითარება ისევ დაძაბულია. ბოლო ცნობით მთიანი ბადაშხანის ავტონომიურ ოლქში ბანდფორმირების წევრებმა პროკურატურის 5 თანამშრომელი მძევლად აიყვანეს. მეექვსე დღეა რეგიონში ბანდფორმირების წინააღმდეგ ფართომასშტაბიანი ოპერაცია მიმდინარეობს. სამთავრობო ძალები ოპოზიციური სამხედრო დაჯგუფების ყოფილი საველე მეთაურის ტოლიპ აიმბეკოვის შეპყრობას ცდილობენ. ის უშიშრობის სამართლოს უფროსის მკვლელობაშია ეჭვმიტანილი. უკვე არის მსხვერპლი ორივე მხარეს. მდგომარეობა მწვავდება თურქეთ-სირიის საზღვარზეც. ათასობით სირიელი ლტოლვილი ძალადობას მეზობელ ქვეყანაში გაურბის. სირია-თურქეთის საზღვრიდან 1 კილომეტრში მდებარე სოფალ გევიჩში მდგომარეობა ისევ დაძაბულია. სირიელი ჯარისკაცები იქ უკვე გორაკებიდანაც კი ისროიან. სოფალში პანიკაა, მოსახლეობა სახლებს ტოვებს. ბევრ სირიელს მოსაზღვრე თურქეთში ნათესავები ჰყავს, რის გამოც იქ გადადის. შეგახსენებთ, რომ 1989 წელს სასაზღვრო ჰიტაის პროვინცია სირიას ჩამოშორდა და ის თურქეთმა შეიერთა.
ტოლუნები ყოველ დღე შემოდიან, ეს სახიფათოა, ისინი ამ ზონას აცხელებენ. ღამეს როლები მაღვიძებს, ტყვიები ჩემს ახურავს მოხდა, საშინელი სიტუაციაა. ჩვენი სოფელი მშვიდი იყო, ახლა კი ზეწოლის ქვეშ ვართ. წინა ღამეს ტროლა იყო. სირიელები შემოდიან და ძალიან გვაწუხებენ. ისინი ჩვენს მოსავალს და რესურსებს იყენებენ. მათი აქ ყოფნა არ შეიძლება. სანქტ-პეტერბურგის ცენტრში შესაძლოა მიტინგების გამართვა აკრძალონ. შესაბამისი კანონპროექტი ქალაქის ადმინისტრაციამ მიიღო. დოკუმენტში განსაზღვრულია ეგრეთ წოდებული შავი სია ქალაქის იმ ცენტრალური ქუჩებისა და მოედნების, სადაც მასობრივი თავშეყრა იკრძალება. აკრძალვა არ ეხება ხელისუფლების მიერ დაგეგმილ სხვადასხვა მასობრივ დღესასწაულს. ქალაქის მცხოვრებლების ნაწილი მთავრობის ინიციატივას მათი უფლებების შეზღუდვად მიიჩნევს. სამხრეთ ტაილანდში შეიარაღებულმა პირებმა ჯარისკაცები დახოცეს. დაღუპულია 4 და დაჭრილია 2 სამხედრო. გამოძიების ცნობით ჯარისკაცებს 20 შეიარაღებული ბანდიტი დაესხა თავს. რამადანის დაწყებიდან ეს უკვე ძალადობის მესამე შემთხვევაა. რამდენიმე დღის წინ აფეთქებას 5 პოლიციელი შეეწირა. ტაილანდში ბოლო 8 წლის მანძილზე ძალადობის შედეგად უკვე 5000-ზე მეტი ადამიანია დაღუპული. მთავრობა ყველა ფაქტში ისლამისტ სეპარატისტებს ადანაშაულებს. ჰიმალაებში ინდოეთისა და ჩინეთის საზღვარზე შეერაღებისა და სამხედრო ძალის კონცენტრაცია იწყება. ჩინეთი ამ ტერიტორიას ტიბეტის ნაწილად აცხადებს. დელიკი ქაშმირის სიახლოვეს ჩინეთის საზღვრებში მოქცეულ აქსაიშინის პლატოს საკუთარ ტერიტორიად მიიჩნევს. საზღვარზე პეკინს 300,000 ჯარისკაცი და საშუალო დისტანციის უახლესი სარაკეტო შეერაღება აქვს განთავსებული. დელიკი იქ არსებული 60,000-იანი სამხედრო შენაერთის კიდევ უფრო გაზრდას და საჰაერო ბაზების მოდერნიზებას აპირებს. ამ თემაზე ორ ქვეყანას შორის მუდმივი დაძაბულობა. დელიპეკის პაკისტანის ხარდაჭერაში ადანაშაულებს. ვაშინგტონი კი ამ ურთიერთობებს ეჭვის თვალით უყურებს. თავისუფლების 4 დღე ერთი წაკითხული წიგნის სანაცვლოდ ბრაზილიის კატანდოვას ციხეში ახალი პროგრამა მოქმედდა. პროექტი პატიმრებს ციხის ვადაზე ადრე დატოვების საშუალებას აძლევს. ეს არგენტინის საზღვართან მდებარე ყველაზე დაცული ციხეა, სადაც პატიმრები ყველაზე მძიმე დანაშაულისთვის იხდიან სასჯელს. ამ პატიმარს 19 წლიანი პატიმრობა აქვს მისჯილი. ციხის ადმინისტრაცია კი მას პატიმრობის ვადის შემცირების შესაძლებლობას აძლევს. ყოველ წაკითხულ ერთ წიგნში მას თავისუფლების 4 დღეს აჩუქებენ. მანამდე ძალიან ცოტას ვკითხულობდი, მაგრამ ციხეში საქმე არ მაქვს და ამიტომ უფრო მეც ვკითხულობ. სხვა საქმე მაინც ვერაფერს გააკეთებ. წიგნის კითხვის ახალი პროგრამა სასჯელის ვადის შემცირების გარდა ცოდნასაც მატებს. წიგნის წაკითხვის გარდა პატიმრებმა წაკითხულის ანალიზიც უნდა დაწერონ, რომლის საფუძველზეც კომისია თავისუფალი დღეების მინიჭების შესახებ გადაწყვეტილებას იღებს. ჩვენი პატიმრები ძალიან განათლებულები არიან. ისინი ნიცშეს, დოსტოევსკის და მსოფლიო ლიტერატურის კლასიკურ ნაწარმოებებს კითხულობენ, რომლებიც ცოდნის მაღალ დონეს განსაზღვრავენ. ზოგიერთი პატიმარი კომპლექსურ თემებს შესანიშნავ ანალიზს უკეთებს. რამდენიმე ნაწარი მართლაც გამორჩეულია. ციგნის კითხვის გარეშე ცხოვრება ამ ციხეში ძალიან რთულია. პატიმრებს საკნის დატოვების უფლებას დღეში მხოლოდ 2 საათით აძლევენ. ასეთ პირობებში კი კარგი ციგნი რეალობიდან მოწყვეტის კარგი საშუალება უნდა იყოს. მექსიკაში ახლად არჩეული პრეზიდენტის წინააღმდეგ საპროტესტო ტალღა გრძელდება. ახალგაზრდების საპრეზიდენტო არჩევნების შედეგებს არ აღიარებენ და გამარჯვებულ კანდიდატ ენრიკე პენია ნიეტო სამომრჩევლებისა და მედიის მოსყიდვაში ადანაშაულებენ. დემონსტრანტების სამიზნე ამჯერად ტელევიზია გახდა. ისინი ყველაზე ყურებადი არხის ხელმძღვანელობას, ფულის აღებასა და მიკერძოებაში ადანაშაულებენ. უკვე მეორე დღეა მექსიკის ყველაზე პოპულარული ტელეარხის ტელევისას შესასვლელი ბლოკირებულია. სტუდენტური მოძრაობის აქტივისტები ტელევიზიის ხელმძღვანელობას 1 ივლისის საპრეზიდენტო არჩევნების მიკერძოებულად გაშუქებაში ადანაშაულებენ. მედია საშუალებებს, განსაკუთრებით კი ტელეკომპანია ტელევისას არჩევნებზე დიდი გავლენა ჰქონდათ. ეს ტელეარხი მხარს უჭერდა ენრიკე პიენა ნიეტოს, რასაც ჩვენ ვაპროტესტებთ. ჩვენი მოძრაობა გმობს პოლიტიკოსების მიერ მედიით მანიპულირებას. ტელევიზიაში ჩვენი პროტესტის მიზანია მოვითხოვოთ მედია ორგანიზაციების დემოკრატიზაცია. აქციის ორგანიზატორებმა დემონსტრაცია ოლიმპიადის გახსნას დაამთხვიეს. 1968 წლის ოლიმპიადა ფარდად იქცა, რომლის უკანაც ქვეყანაში არსებული პრობლემები დაიმალა. არ გვინდა რომ დღესაც იგივე განმეორდეს. ჩვენ დემოკრატიული მედიისთვის ვიბრძვით. საპროტესტო აქციის მიუხედავად ტელევიზიას მაუწყებლობა არ შეუწყვიტავს. ეთერში ყველა გადაცემა ტელებადის მიხედვით გავიდა.
პირველი ივლისის საპრეზიდენტო არჩევნებში ოპოზიციონერმა კანდიდატმა ენრიკე პენია ნიეტომ გაიმარჯვა. ქვეყნის მართვისადავეებს ახლადარჩეული პრეზიდენტი ოფიციალურად დეკემბერში გადაიბარებს. მექსიკის ახალი პრეზიდენტის სახელი ვიკილიქსის მიერ გამოქვეყნებულ სკანდალურ დოკუმენტებს უკავშირდება, რომლის მიხედვითაც ახალგაზრდა პოლიტიკოსი ტელევიზიებს სიუჟეტების მომზადებისთვის ფულს უხდიდა. Tragikuli შემთხვევა მოხდა ბელგიაში, ავტომობილში მარტო დატოვებული 6 თვის ბავშვი სიცხისგან დაიღუპა. გამოძიების ვერსიით დილით მამას შვილის დატოვება დაავიწყდა და უკან დაბრუნებისას ბავშვი უკვე გარდაცვლილი დახვდა. ავტომობილის დაბორული მინების გამო გამრელებმა შვილი ვერ შენიშნეს. ბელგიის პროკურორი ამბობს, რომ მშობელს განზრახვის გარეშე მკვლელობის მუხლით გაასამართლებენ. Ორი წლის ბავშვი კი მშობლებმა აეროპორტში მიატოვეს. ცოლქმარი ორ შვილთან ერთად დასასვენებლად მიდიოდა გაფრენამდე. რამდენიმე წუთით ადრე კი აღმოაჩინეს, რომ უმცროსის პასპორტს ვადა ჰქონდა გასული. დედმამამ გადაწყვიტა ბავშვი ნათესავებისთვის დაეტოვებინა და სანამ მისწასაყვანად მივიდოდნენ, გოგონა აეროპორტის საინფორმაციო სამსახურს მიაბარეს. თავად კი კურორტზე გაემგზავრნენ. ამ ფაქტის გამო პოლონელი მშობლები შესაძლოა გაასამართლონ კიდეც. მომხდარზე უკვე დაიწყო გამოძიება. 2012 წლის მეორე კვარტალში Facebook-მა 157 მილიონი დოლარით იზარალა. სოციალურმა ქსელმა ნასდაკის საფონდო ბირჟაზე ხმაურიანი გაყიდვების შემდეგ პირველი ანგარიში გამოაქვეყნა. პარალელურად ცნობილი ხდება, რომ საფონდო ბირჟაზე Facebook-ის აქციების ღირებულება ეცემა. ბოლო სამი თვის განმავლობაში აქციები უკვე 30%-ით გაუფასურდა. შეგახსენებთ, რომ Zuckerberg-ის კომპანიის ძირითადი შემოსავალი რეკლამებზე მოდის. Ახალი სამზეამი დასრულებულია, დაგვეულდოთ ერთმანეთ ზუსტად 18 საათზე ხვდებით.